აძლიერებს თუ არა საქართველო რუსული ომის მანქანას სანქციების გვერდისავლით. სკანდალურ მონაცემებს აქვეყნებს სკაინიუსი. ირკვევა, რომ ორმაგი დანიშნულების ტექნიკა, რომელიც შემდგომ სამხედრო დრონებისა და ვერტფრენებისთვის გამოიყენება, რუსეთში სანქციების მიუხედავად შედის. ტრანზიტულ ქვეყნებს შორის დასახელებულია საქართველოც. ბრიტანეთის საბაჟო და საგადასახადო მონაცემის ანალიზით სკაინიუსი აცხადებს, რომ ორმაგი დანიშნულების ტვირთის ექსპორტი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში საგრძნობლად გაზრდილია. აღწერილია კონკრეტული სქემაც, როგორ აღწევს მათ შორის საქართველოს გავლით პროდუქცია რუსეთამდე. საქართველოს ხელისუფლებას არც ბრიტანეთის ოფიციალური სტატისტიკის და არც სკაინიუსის შერა. სოფო ვარდიაშვილი დეტალები. ნებისმიერ კითხვას ეჭვს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს შესაძლოა ჩართული იყოს რუსეთისთვის სანქციების თავისარდების პროცესში. ქართული ეცნების ხელისუფლება კატეგორიულად უარყოფს სპეკულაციებს უკავშირებს და აფასებს როგორც დეზინფორმაციის გავრცელების მცდელობას, რომელსაც ოპოზიცია იყენებს იმისთვის, რომ ხელისუფლება ხელში ჩაიგდოს. თუმცა ამ ეჭვებზე ალაპარაკდა ბრიტანული მედიაც და სკაინიუსმა მოავზადა ვრცელი მასალა ამის შესახებ, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ დიდი ბრიტანეთიდან რუსეთში შესაძლოა ორმაგი დანიშნულების პროდუქცია გადიოდეს მესამე ყოფილი საბჭოთა ქვეყნების საშუალებით, რომელთა შორის არის ნახსენები საქართველოც, და სკაი ნიუსის ჟურნალისტებმა ამის შესახებ კონკრეტული სქემაც გაშიფრეს. And specifically, look at the kinds of things we're talking about here. ლაპარაკობთ დრონებისა თუ ვერტფრენების ნაწილებზე, მონაცემთა დამუშავებისა თუ ტელეფონის ჩასართავ მოწყობილობებზე, აერონავტიკული ნავიგაციის მოწყობილობებზე, რადიონავიგაციის საშუალებებზე. ამ ნივთებს ბრიტანეთი გზავნის რუსეთის ახლოს მდებარე ქვეყნებში და ბევრი ამბობს, რომ ეს ნამდვილი სკანდალია. ნამდვილი სკანდალი, რასაც სკაინიუსის ჟურნალისტი აღწერს, მის მიერ ჩამოთვლილი პროდუქტების რუსეთში ექსპორტს გულისხმობს. თუმცა მთავარი აქ ისაა, რომ ორმაგი დანიშნულების მოწყობილობები დიდი ბრიტანეთიდან რუსეთში მესამე ქვეყნების გავლით ხდება, რომელთა შორის საქართველოცაა დასახელებული. ტელეკომპანიის ეკონომიკის მიმართულების რედაქტორი ედ კონვეი აღწერს სქემას, როგორ ყიდულობენ ბრიტანეთში პროდუქციას ცენტრალური აზიისა და კავკასიის პოსტსაბჭოთა ქვეყნები, იქიდან კი რუსეთში აგზავნიან. რეპორტაჟში ლაპარაკია, რომ უკრაინაში შეჭრის შემდეგ და სანქციების დაწესების გამო ბრიტანეთიდან ორმაგი დანიშნულების საქონლის ექსპორტი რუსეთში 74%-ით შემცირდა. თუმცა ბრიტანეთის საბაჟო და საგადასახადო მონაცემები აჩვენებს, რომ ბრიტანული საქონლის ექსპორტი კავკასიისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში ომის დაწყების შემდეგ 500%-ზე მეტით გაიზარდა. სქემა ასე გამოიყურება. If you are a Russian company, თუ ხართ რუსული კომპანია და გსურთ ბრიტანეთიდან რამის მიღება, შეგიძლიათ დაარსოთ ფიქტიური კომპანია რომელიმე კავკასიურ ქვეყანაში, ან მაგალითად ყირგიზეთში. გამოგზავნოთ ეს პროდუქცია ყირგიზეთში, იქიდან კი გადააგზავნოთ რუსეთში. ასე შეძლებთ თავიდან აიცილოთ სანქციები. ეს ერთგვარი ვაჭრობის გათეთრება. ეს არის პროდუქცია, რომელიც შესაძლოა გადაიქცეს იარაღად. ბრიტანელი ანალიტიკოსები დარწმუნებული არიან, რომ ეს მონაცემები მოსკოვს უკავშირდება. მთავარი საფრთხე კი ისაა, რომ მესამე ქვეყნების საშუალებით რუსეთში შესული პროდუქცია სამხედრო წარმოებას ეხმარება და უკრაინის წინააღმდეგ ომს აძლიერებს. ექსპორტის მოცულობის ზრდა სრული სიგიჟია. ეს სრულიად შეუთავსებელია ამ ქვეყნების საბაზისო მონაცემებთან. ასე რომ ერთადერთი გონივრული ახსნა გამარტებების შესაძლოა რუსეთს უკავშირდებოდეს. საქართველოს გავლით სანქციების შესაძლო თავიდან არიდების შესახებ კითხვები მწვავე დგას ოპოზიციისთვის. მათ აინტერესებთ, ვინ შეიძლება სარგებლობდეს ამით, როცა მსგავსი ეჭვებიც კი ქვეყნის მოქალაქეებს სერიოზული საფრთხის წინაშე აყენებს და ეკონომიკური გაუარესების რისკს ქმნის. კიდევ ერთი კითხვაა, რატომ არ უერთ და ხელისუფლება რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სანქციებს. ეს აღწერილი ვითარება ტრანზიტი კი არ არის თურქეთის, ასე ვთქვათ, ეს საქონელი რომ გაივლის ჩვენ ტერიტორიაზე და რომ ამბობენ ყველა მანქანა ხوار გავხსნათ თურქული, უნდა გახსნათ, თუ იქ რაღაცა საშიშია და თუ რაკეტების ნაწილი მიდის. აქ საუბარია, რომ საქართველოს სიურდიული პირები ყიდულობენ ბრიტანეთიდან და შემდეგ ეს უკვე გადადის რუსეთში. გამტარობაზე, ასე ვთქვათ, ტერიტორიის გამოყენებაზე არ არის საუბარი. ივანიშვილის რეჟიმმა ეს ქვეყანა გადააქცია რუსეთის უკანა ეზოთ და ეხმარება, რომ თავი აარიდოს იმ სანქციებს, რომელიც დაწესებულია ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან, რაც ზრდის საფრთხეს, რომ ჩვენი ქვეყანაც მოექცეს სანქციების ქვეშ, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს ამ ქვეყანაში შეექმნება უდიდესი საფრთხე, რომ კიდევ უფრო მეტი გაჭირვება, კიდევ უფრო მეტი სიღარიბე იყოს. რუსეთის წინააღმდეგ სანქციების არ მიერთებით ის, რომ საქართველოს ტერიტორია ფაქტობრივად გამოყენებულია რუსეთში სანქცირებული ტვირთების შესატანად, ამ ყველაფრიდან გამომდინარე ქართული ოცნება აზიანებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს.
ეს კითხვებიც და ბრიტანელი ჟურნალისტების ანალიზიც სისულელეა ქართული ოცნების ლიდერებისთვის. Sky News-ის რეპორტაჟი მათთვის სანდო არ არის. პარლამენტის თავმჯდომარე კი საკითხს დეზინფორმაციის ჭრილში განიხილავს და პასუხისმგებლობას აქაც ოპოზიციას აკისრებს. ეს არის ბლეფი, სისულელე. ჩვენ არაერთი განცხადებები მოგისმენი ამასთან დაკავშირებით, თუმცა რეალობა აბსოლუტურად განსხვავებულია. საქართველოს გამოყენებით არ ხდება გვერდის ალვა სანქციები. არ არსებობს ასეთი ფაქტები. მაზე მეტი მნიშვნელობა ვერ ექნება სტატიას, რაც აქვს სანქციების ჯგუფის ჩამოსვლა საქართველოში, რომელსაც პირდაპირ თქვა, რომ საქართველო იცავს წესებს და საქართველო არ ყოფილა სანქციების გვერდის ავლის შესაძლებობა და ადგილი არასოდეს. დეზინფორმაციის კამპანიის მთავარი მიზანი მიღწეული იქნა. ოპოზიციამ დააზიანა საკუთარი ქვეყანა იმ იმედით, რომ რამენაირად ეს დაეხმარებოდა ხელისუფლების მოპოვებაში. ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა, თუმცა დაგვიანებით, მაგრამ მაინც ყოველგვარი ეჭვის გარეშე დაადასტურეს, რომ საქართველოს რუსეთის საწინააღმდეგო სანქციები არც ერთხელ, ვიმეორე, არც ერთხელ არ დაურღვევია. საერთაშორისო ურთიერთობების მკვლევრები ხელისუფლების განელიან პროაქტიულ ქმედებებს, რომ საქართველოს მიმართ ეჭვიც კი არ გაჩნდეს სანქციების არიდებაში ჩართვის შესახებ. ანალიტიკოსების თქმით, ეს მძიმე რეპუტაციული ზიანი იქნება ქვეყნისთვის, რომელსაც საერთაშორისო ვალდებულებები აქვს პარტნიორების მიმართ. თუ ვინმეს გააჩნია ამისთან სერიოზული მტკიცებულებები, მაშინ ჩვენ უნდა მივიღოთ ყველა შესაბამისი ზომა, რათა გამოვრიცხოთ ეს შესაძლებლობა, ვინაიდან ეს იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა საქართველოს ავტორიტეტსა და რეპუტაციაზე. მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენ არ უნდა დაველოდოთ არც Sky News, არც სხვა რომელიმე სააგენტოებს. ეს არის ჩვენი ვალდებულება, როგორც რამშტაინის ჯგუფის მონაწილე ქვეყნის, რომ აღკვეთოთ ყველანაირი თეორიული შესაძლებლობაც კი. იქნება თუ არ არეაგირება Sky News-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურს, რომელიც ტვირთების გადატანას აკონტროლებს, პასუხი არ მეგვიღია. პარლამენტში წლიური ანგარიშის წარდგენისას კი ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, რომ სანქციების შემოღების შემდეგ საქართველოს საბაჟო საზღვრებიდან გაბრუნების 1800-მდე შემთხვევა და გაფორმების ეკონომიკურ ზონაში საქონლის ექსპორტის ან რეექსპორტის თაობაზე უარის თქმის 1000-ზე მეტი გადაწყვეტილება ფიქსირდება.